მოგვაწევარ. რა ჯობია შენ გასაცმეთელო, გასაფაქებელო. არა, მე იცათ ახლა, მაქეთ არ ვიყურები, პროსტა მითხარი თუ აქვს. რა თუ აქვს ძმა? პუწი ბიჭო. ესეთ არის. იმენა ბიჭო, შენ რამ სერიოზულად მოვზრობ, ნუ მაცინებ და რებს. არა, პროსტა ძმობას გაფიცებ, რები უკვე მე ჩემი ძანოსი? აუ, იმენა ძმა, ჯექსონი. ნახეთ, ახალი წელია ძმა. რა ის ახალი წელი ბიჭო, მე იტაგე ბიჭო. ეგ ბიჭო გადაცემის დატჩიკია ბიჭო. ხო, მე იტაგე. რა ვიცი მე რა. რა არაფერი არ იცი ბიჭო. რამდენი ხანია რაც გაქვს ჯიბეში? მე მაგ კაი ხანია და ჯიბეში მქონდა ალბათ რა, რა ვიცი მე. ოპანა. რაფერ არ იცი ბიჭო, რაფერ არ იცი ბიჭო, ნუ გამაგიჟე. ამდენი ხანი დაჩიკი ჯიბეში თუ გქონდა რაფერ ვერ გეიგე ბიჭო. ხაზი! ხაზი! ხაზი, ხაზი ნუ გეშინია ძმაო. ნუ გეშინია. ისუნთქე და მელაპარაკე, თვალები არ დახუჭო. ე ბიჭო, ჩქარა სასწრაფოს გამოუძახე ბიჭო. ძმაკაცობა ბოლომდე. კანეშნა ბოლომდე ძმაო, ცხოვრების ბოლომდე. ხაზი შენ გვერდი ვარ თქვა, ძმა. ნუ გეშინია, ხაზი, ცოტა მეითმინე ძმა. თვალები არ დახუჭო და მელაპარაკე. ჩვენ ხო. ერთად სულ ხაზი. ხაზი! ხაზი!